Stănuiem tine. Tu șeit leba. Aga hlav. Kutaisi saeklesio samuzeum. Da, zubi disa sa hriskan. Fronti dan rais mi shaua. Tak me de arme, de da kanofi aero. Aket no de an. Shaua. Vtkhilat igav. Citlebi aravis da indobe. Ექვთიმე, ბოლო ნაწილია ტრილოგიისა, რომელიც ოზურგეთის დრამატულმა თეატრმა რეგიონის ბოლო 200 წლის ისტორიას მიუძღვნა. დედოფალი სოფიოს და პირველი რესპუბლიკის შემდეგ არჩევანი ქართული ეკლესიის მიერ წმინდანად შერაცხულ ექვთიმე თაყაიშვილის ცხოვრებასა და მოღვაწეობაზე შეჩერდა. სპექტაკლის იდეა თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელს ვასილ ჯიგოგიძეს ეკუთვნის. Ინსცენირების ავტორი და რეჟისორი გოჩა კაპანაძეა. მართლა შევბედეთ წმინდანს. Ეს იყო ჩემი დიდი ხნის ოცნება. გოჩასთან თითქმის წელიწადზე მეტი მქონდა ამ თემებზე საუბარი და რაც მთავარია გოჩამ გამოთქვა სურვილი თავად რომ ამ თემას შეეჭიდებ. ამ განცხადება ის ერის დენის და სულის ნაზავი. Თუ ერთხელ დაიკარგა შეუძლებელი იქნება მისი აღდგენა. გაქრება ეს განძი და გაქრება ისტორია ქართველი ერისა. მე მას ვერ მივაკუთვნებ. თან უნდა გავაკეთო. ინსცენირებაზე მუშაობისას ზღვა მასალა გადამუშავდა. ძალიან რთული იყო დროის მოკლე მონაკვეთში ჩატეულიყო ის ინფორმაცია რომელიც ექვთიმეს მოღვაწეობის ძირითად მონაკვეთებს შეეხებოდა. Და ამ მასალაში ძალიან სირთულეებია სწორედ მიხვიდე იმ ბოლო ვარიანტამდე, იმ ვერსიამდე. სხვათა შორის, პრემიერამდე დაახლოებით ერთი კვირით ადრე სამსაათიანი მასალა მქონდა ხელში. მაგრამ გოჩამ ძალიან როგორც ვირტუოზმა ისე მოახერხა და აი საადა 45-50 წუთზე დაიყვანა ეს მასალა. Ძალიან კომფორტულია ამ თვალსაზრისით გოჩასთან მუშაობა. დებირა შეფიცულთა რაზმის წევრი. ერისა და ღმერთის წინაშე ვფიცა. ვებრძოლო რუსეთის უსამართლობას. Radgan Manda Samara, ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობა. Სპექტაკლი მხატვრულ დოკუმენტური ფანტასმაგორია, რომელიც დოკუმენტურ მასალებთან ერთად ინსცენირების ავტორისეულ ხედვას წარმოაჩენს. ჩვენ თვალს ვადევნებთ ექვთიმე თაყაიშვილის ცხოვრებას ემიგრაციაში გამგზავრებიდან გარდაცვალებამდე. მისია საქართველოს განძის გადარჩენა. Შეუფასებელია ქვეყნისადმი მისი ერთგულება და თავგანწირვა. უკიდურესად მატერიალურ გაჭირვებაში მცხოვრებმა საგანძურიდან უმცირესი ნივთიც კი არ დათმო, მიუხედავად მაცდუნებელი წინადადებებისა. საგანძურიდან რომელიმე ნივთის გამიგვას ვფიქრობთ ეს გულშიც არ გაიგო. არავინ გვართმევს ექვთიმე, ვალად გვაძლევენ. ვალს დაბრუნება უნდა, ნოე. ახლა ვართ მიფხავ გამოხემული მთავრობა. Da khutat tselitsatchi upro muares dgheshi vikneb. Unipkhloeb. Ekhtime. Lutu verkhtebit rom vals vali da emateba. Da izulebuli gavkhtebit gamqidot romelime eksponati. Ara! Ეს იყო ძალიან დიდი გამოწვევა და ძალიან დიდი სიამოვნება, როცა ამხელა კაცის როლს გაძლევენ, მაგრამ ზუსტად როლის მოცემიდან ნახევარ საათში დამეწყო რაღაც ძალიან ისეთი აღშფოთება, ნერვიულობა, განცდა. Მთელი ზაფხული ვფიქრობდი შევძლებდი თუ არ შევძლებდი. ერთია როლის მოცემა სასიამოვნოა და მეორეა როგორ შეასრულებ ამ ყველაფერს. რა თქმა უნდა, ვიცოდი და თან ახლა გურულების ჩვენი კერპია ექვთიმე თაყაიშვილი, ვიცოდი ძალიან ბევრი ისტორია, მაგრამ როდესაც მის სახლში მივედი, მის წინაპრებს შევხვდი, უშუალოდ იმ ნივთებს შევეხე, რომელ ნივთებსაც ექვთიმე ეხებოდა, ეს იყო რაღაცა სასწაულად რა ვიცი, ამაღელვებელი ფაქტორი და ასევე ძალიან სანერვიულო. აქვე აღნიშნავ ექვთიმეს ეზოში, სადაც ის გაიზარდა, დიდი ქვა დევს. Და რაღაც სიმბოლური დატვირთვა აქვს და თურმე ექვთიმეს
teda, rodesac moina treboda, sami cli sasak și hogarda izvala, eu timez teda, mi-i uitoda da am kvas ehut eboda. Da am monat rebaz da sihuarul zgadmocem da am kvis shahut ebit. Rodesac da brunda emigrației da pirueli kva maukit haus. Is kva tu devs imad gilzeu, aia am istoriam da am deni ram deni ești. Miniatura. Da, copilul a bunebriu, imit omrom, eschom țoțhali istoria. Eschom leuil și gadahta, ciuens cartuelebs, da, arvici, pirvel rixirat, cum da, patoni cocias dam sahurebit, uzomoșromișe de ghida, eschom la ferim, da, ghitrat, da, hobit, oritvis gamaloba și tili din sahamom de amșenobida, nargam suvart. Maximal urat min doda, meca da, da, goni gamom iuidaru, ușalut, ușualu, opilic auida, ragat tamași, da, ateticurit, extebi, arvici. Tu macure blis gada sa ce tidam bim jelept, goni șetka. Spectacol tidam goni ca mami vii, dar uiți. Ramdeni khania, magram mai tvera pricele cui sa prate. Tu ii si mena treba. Ce ne? Nina Paltaratska, nu țarmășobit poloneli, o aristocrate, o jahidan, zalem didari o jahidan, o arachveule brivi, uketil șobile si pirovneba, zalem nicieri. Ravalam hrivi nici conda, danța potrebit musicaluri nici, aris și conda, dam tavrebuli conservatorie mas. Rom v-am zădat de amros, pe vreme masala ta vikit hemovizie, da, ai sau țari urtier tova condat, nina zda e cu timez, ai si zogjur situați chiar și certe bodit, ertmaneti s roga e got, da, ale nairat, mhar și edga, ehmare boda, da, a me ce mtu s roca mușau de amrose, tu i roie sari, me mușau de rogot, ai parveli angelozi e cu timezi. Quella per i dantam da Eftim. Bolchevic, si si chauch mi ad jam khaba. Kutasam de tavadazna uroba. Vagonebshi chauch da, ectime se martla, ragat gadam codari roit cu ea neseti, onina mase, da, ai rodesat cu de boda, ucueho, dai barak halepi. Mitrovici, aitans, da, vergada aitans, ectime, da, mihedeto. Roca, nina garda aitsuala, ai italian motoda, italian. Motoda e cu tine, da, ai italian canița, da, canad gur, da, grazie. Namete ia. Pardon, ia. Pardon, ai tine. Ne crede. Ce mi mine s-a plăcut, nu uite, mi-e plăcut. Spectacli beuri ma ureblisatuis uțnobi paktebit aris gagerebuli. Beorma პირველად გაიგო ნამეტია ბერძენიშვილის პიროვნების შესახებ. ნამეტია ბერძენიშვილი წარმოშობით არის ჩოხატაურიდან. Ძალიან დიდი ოჯახი ჰქონდათ, ბევრი შვილები ყავდა მათ მშობლებს და მიუხედავად ამისა ორი შვილი კიდევ აიყვანეს და ეს მერვე იყო თუ მეცხრე არ ვიცი და დაარქვეს ზედმეტსახელ ნამეტი. ნამეტია ბერძენიშვილმა ჩააბარა სამედიცინო ინსტიტუტში. Სამედიცინო ინსტიტუტში სწავლის დრო შეხვდა ვალოდია გოგუაძეს, რომელიც იყო საქართველოს პირველი ეროვნული გმირი. აი იმისი ცოლი იყო ნამეტია გოგუაძე ბერძენიშვილის ქალი. ამიტომ იყო ასეთი ამაყი და ვიღაცებისთვის შეეძლო ფეხი დაებაკუნებინა. ოდა დავრობა იმ თავრობამ კარგად გეიგონოს.
romelis pirveli mogdeba magachobis, kho? Evi imitsvalebus da ouqude chirisupals karze. Deda, mi arvipo nametia berdenishvili goguadzis kali. Masse tu arkna mag Tu kida me gaçda da albat gaçna kidets gaqida qolaperi martla muatsqo patere kartuli garemo iqida zroxebi imitoro valodi avad iqo da svanairad ar sheizleboda is svagan verishromeda uge asakshits iqo albat nenela asagitse emateboda da is maspinzlobda im drois gamochenil kartvel mogvazebs matshoris grigol robakidzes Dumbadzes, romelit shemdeg gaxda prototipi Mihail Javakhishvilis romanisa Kvaci Kvatchantiradze, es iqo unichieresi katsi, miukhedavat misi aseti aghtserisa natsarmoebshi, da svatashoris Amerikastan molaparakebasats atsarmobda da stumrobda Levilis mtavrobas. Rasab, shekal, magati tsalkvrobis ambavi, tvit Iliam gadatsvita, Chavchavadze. Aprazetas, Chavchavadze. Elzi, am dat capetul, Daniel, șamcavate. Pa tu nu. Nu faci nava, dar sunt igivieni sumbrobi, se calva tu noi. Ma trebuie să ampeticiază unda mobilul care. Cobesim tu așa, mes cali zalean metkina, zalean spanairat da vinache, și eleva Clienat gamochinda, Valodia Sojahis, autoritatea, ohon, derti, ragața unde dava matok, ide mapatiet, bolos nametia dabrmavda, ratmando Valodia Gardait, sola nametia dabrmavda, te masconda verzhli șandali, de isse ucenma cartelma mopara. Aie sariam kalis, tragiculi bedi, romelic levil și atavis miuglestanerta, takzalulida, hotiskalobit rumčavalt, mi-a ucilit, da, saltel sau. Mumă va pădira, art goma. Tei daruba, ce vei să liniba? Levil și moi Hristos bașanze. Hoda i cadau scuito tam sa sa plau spediții sa kitri. Calvado noina. Noi Jordanias toli o ina coroneva Jordania. Ese erco am calbatos. Titon, ეს ქალბატონი ძალიან აქტიური ცხოვრებით ცხოვრობდა, ჯერ კიდევ როცა საქართველოში იყო, აქ მოღვაწეობდა, აქტიურად ცხოვრობდა, ძალიან ბევრი საზოგადოებები ჰქონდა დაარსებული, ჯერ კიდევ საქართველოში ყოფნის რუსეთშიც და საქართველოში ყოფნის დროსაც და მე როცა წავიდა საფრანგეთში, იქაც მოკეთ ეს იყო ძალიან აქტიური ქალბატონი. Ina Coroneva Jordanias, თაოსნობით სხვათაშორის პირველად პარიზში დაიდგა ვეფხისტყაოსანი როგორც საბალეტო ნაწარმოები. Ეს ამ ქალბატონის თაოსნობით მოხდა. სხვათაშორის მისი შვილიშვილი იყო ბალერინა ეთერი ფაღავა და მე ამისი თქმა შემიძლია რომ ეს ქალბატონი ხელოვნებაში ძალიან დიდ როლს თამაშობდა, ცდილობდა, დახმარებოდა ნიჭიერ ადამიანებს. Რამიშვილებმა თუ მოაწერეს ხელი? Არა. Რატომო? Ეჰ, რა ვიცი, რა ვიცი, კედიების, შხენკელების, ავალიანების, ასათიანებისა და ჭონიების გვერდით ჩემი ხელმოწერა არ იქნება. Რა გჭირდეს ქართველებს? Nahivari imigrația, samkudro, sasi, soskot, gadaki de bulliertmanet. Mogi să ne bati crogore situația, eu o alertmanet, ragaz gadaki de bulliertmanet, ragaz o tahmă bebi condat. Record sa khteba sa kartveloshi, i ka si setive situația, eu et patara sa kartvelo, eu o ertmanet is ragaz sa gibrit, tu ragaz bucatalen bevre, sete ragaz sebi gvesmoda. Patoni Kochaskan, როცა ყვებოდა ამბებს, რომ ცოტა არასასიამოვნო იყო, მაგრამ ეს ჩვენი ქართული ბუნება. Ამას რა რა უნდა? Რა? ჩვენზეა, მაგას? ო, ჩვენ გეკითხები, რა მინდა, რა? Ე, მიკითხავს, მე სად ვიქნები? უცნობი ფაქტები ხშირად უსიამოვნო ცალის. დაპირისპირებოდა უთანხმოება თამდევი პროცესი ყოფილა ქართულ დიასპორაშიც. ჩვენი ბრალი Ardei izvali, atrompevica! Ime tu me pis!
Ne da chovava. Bolševikes. Da menševikes shoris. Araberi. Araberi. Ori meti ის რომ ლევილში დაპირისპირებები იყო, ეს ოდითგან ცნობილია. Და მე ძალაუნებურად ცხოვრებაში ბევრი რაღაცის წაკითხვა მიწევდა და მაინტერესებდა და ვკითხულობდი, ეს არ შეწყვეტილა. Ყველა ლევილში არ ცხოვრობდა, ზოგი იქეთ, ესე ცნობილია, რომ ქაქუცა ჩოლოყაშვილმა კიდეც გაარტყა ჟორდანიას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Უბრალოდ მე ასე მგონია, რომ ჩვენ გვეშინია წარსულში ხელის ფათურის და სწორი რაღაცების თქმის სამწუხაროდ ალბათ. Იმიტომ რომ ალბათ ურთხილდებით გვარს, წარმოშობას, ისევ ჩვენს ქართველობას, მაგრამ მე არ ვიცი რამდენად ხმამაღალი განაცხადი იქნება ეს. Იქნებ ჯობია დავწეროთ ერთხელ და სამუდამოდ საქართველოს ისტორია ისე როგორც იყო და მოდი გამოვსწორდეთ. Მოდი უფრო მეტად გვიყვარდეს ერთმანეთი. ადამიანები უშეცდომოდ არ არსებობენ და ყველაფრის პატიება შეიძლებაო თვითუფალი ამბობს, განა რა არს ისეთი რომლის პატიებაც არ შეიძლებაო და რაღაცა უკეთესი გავაკეთოთ. ხომ შეიძლება? ქაქუცა! ბევრისთვის სიახლე აღმოჩნდა დიასპორის დამოკიდებულება ქაქუცა ჩოლოყაშვილის პიროვნების მიმართ. თქვენ რა ღირსიხართ დალოცვის? თქვენ რომ კაცები ყოფილიყავით, მარტო კი არ დამტოვებდით იქ? ჩემთან ერთად იბრძოლებდით? საქართველოს გამომარჯოს! ქაქუცა! Kemsa Brzelo, zali tvi! Ha? Ne, Ardalo, zau, kakuca? Šaliko, šen meti agardali. Vokla! Zatmehi, Ardatina! Lomgu Murusidze scenografija. Монументурия და ამავე დროს პირობითიც. დეტალების გამოყენებით სცენაზე დრო და სივრცე იცვლება. Შენ ხარ მოღალატე და იუდე. ცოხ. ერთ მესისხე. ფიქრძალავ დღეიდან წერილების მოწერას. შენ დააბარკავს. შენ ჩემთვის. ყუდარი. Am წერილს ჩვენ მოვაწევთ ხელს ქალბატონ უმარი ჩვენ ეს ადრეულ ჩაბეთ კმეთ მაღაზია გიგუშა მაღაზია სცენოგრაფიასთან ერთად ყურადღებას იქცევს კოსტიუმები რომლის ავტორი ქეთი ციციშვილია კაკუცას უკურნებელი სცენიჩი მელიტა ჯოლოხაშვილმა მიკვა. კაკველები საკურნალოდ ფულს აგროვებენ. ვისაც რამდენი შეგვიძლია. ბატონებო. Zogadat, ჩვენი პროფესია პარტნიორობის გარეშე არ გამოდის. Ყოველთვის ვახსენებ თამარ მდინარაძეს, თუ კი პარტნიორობაზე ჩამოვარდება საქმე, არაჩვეულებრივი პარტნიორია სცენაზე, როგორც ქალბატონი ბელა, არაჩვეულებრივი და გამოვყობ, მაგრამ მაინც განსაკუთრებულად რაღაც ისეთი მედა ქაქუცა სცენა იყო, ისეთი ამაღელვებელი ცრემლი, რომ წამოვიდა მაყურებელს, როგორც ნინოსთან სცენა. ამიტომ თან მედალევანი თითქმის ერთად მოვედით თეატრში და პარტნიორები ვართ დაახლოებით 10-15 წელია, ასე რომ იმდენად უგებთ ერთმანეთს, არ გვიჭირს თამაში ნამდვილად. ერთი ხოლიანა. ნახო. ჩემი სიკვდილის შემდეგ რატომ ბიჭო რატომ ქინები იმე ხტის ნიერა
ჩემი ფერფლი ქართული მიწაში თავობად არის დამოკავს. იქნებ ასე მაინც მოკვდე საქართველოში. ნაგას ვერ დაკვირდები ქაბიც. არა, ერთხელ მითქვამს თქვენთვისაც, რომ რაღაც რთული ნაბიჯების შემდგომ შეპყრობილები ვართ და ჩვენ ვკრიბავთ რაღაც ენერგიას, უშვებთ საში, რომ ჩვენ შევძლოთ და ჩვენ ესეც შევძელი და მე საოცრად მადლიერი ვარ. დასმაც ყველაფერი გააკეთა. პრემიერის წინა დღეებშიც კი ბევრი რაღაცები შეიცვალა, მაგრამ ბედნიერი იმითაც ვარ, რომ შეიცვალა უკეთესობისკენ და პროდუქტი მივიღეთ. დაგიმთავრდა ტყუები. ფიქრობ მაინც არ ვასწრებ. ხოლო ჩემი სიკვდილის შედეგად მოყვარ ჩემს კერაზე. რამდენი ჩაგი გაძლებ? ხორიშვილები. სპექტაკლი საქართველოს კულტურის სამინისტროსა და ქალაქ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის ფინანსური მხარდაჭერით შეიქმნა. ჩვენი თეატრისთვის ამხელა ფინანსური დანახარჯი, თუ შეიძლება ითქვას, ბიუჯეტი, ამხელა ბიუჯეტი არც ერთ სპექტაკლს არ ქონია, რაც ამ სპექტაკლზე გავიღეთ. ფაქტიურად ყველა ძალები და რესურსის მობილიზება მოვახდინეთ, რომ პროდუქტი მიგვეღო და რაოდენ ბედნიერი ვარ, რომ თბილისშიც, რუსთაველის თეატრშიც, თელავშიც და გორშიც შედეგი ცხადი გახდა. აღფრთოვანება, ოვაცია და მადლიერება. და მე სულ ვამბობ, რომ აი ექვთიმეს მადლმა ჩვენ შეგვაძლებინა ეს. ეხლა გადაწყვეტილება ასეთი გვაქვს მიღებული და ეს შეთანხმებულია კულტურის სამინისტროსთან, რომ აღმოსავლეთ საქართველოს სამი რეგიონი ფაქტიურად მოვიარეთ. ეხლა გაზაფხულზე, გამარტებაზე დავიწყებთ ალბათ, სრულიად საქართველოს მოვივლით ამ პროდუქტით და მიხარია, რომ ალბათ ექვთიმე პარიზსაც და ლევილსაც ეწვევა და ეს ჩემში კიდევ ერთ სტიმულს, კიდევ ერთ ბედნიერებას და სიხარულს ვერ მალავ ფაქტიურად. იმიტომ რომ ყველა კეთილმა საქმემ და დიდმა შრომამ ყოველთვის უნდა გამოიღოს ნაყოფი და ფაქტის სახეზე. ძალიან მიხარია ის მომენტი, რომ აი ახალგაზრდებიც რომ უყურებენ ამ სპექტაკლს, ხო, პირველი რაც მხვდება მე ყურში, რასაც მეუბნებიან, რომ აუ არ მინდოდა დამთავრებულიყო. ხო, ის რო ვქადეხე ჩვენი თაობა ან ცოტა ასაკოვანი თაობა რო იტყვის ამას, არ არის გასაკვირი, იმიტომ რომ უფრო ცნობილია, ვთქვათ, ექვთიმეს კაცი, ნოე ჟორდანია, ვთქვათ, ნინა და ასე შემდეგ, მაგრამ როცა ამას ახალგაზრდები გეუბნებიან, ის მსიამოვნებს და ის უნდა დადგმულიყო, თუნდაც იმიტომ რომ ინფორმირებული ყოფილიყო ჩვენი ახალგაზრდობა, ჩვენი მომავალი თაობა, რა ისტორია გვაქვს და მართლა რა ღვთისკაცი ყავდა ექვთიმე თაყაიშვილი. მე ამაყივა, რომ მივიღე მონაწილეობა ამ სპექტაკლში, სიმართლე გითხრათ, და მადლობას უხდი ყველას, ვისაც წვლილი, პატარა წვლილი მიუძღვის ამაში.
გოჩას თაოსნობით. ალბათ იბადებიან ადამიანები, ერთეულები. აი თუნდაც ექვთიმე, თუნდაც ნინა, რომლებსაც ალბათ უფალი ირჩევს. და რაღაც უდიდეს მისიას აკისრებს, ახლა მისია ყველა ადამიანს გააჩნია, მაგრამ რაღაც განსაკუთრებულ მისიას ანიჭებს ამ ადამიანებს და ამ ახლა ღვთის მფარველობის ქვეშ არიან ხოლმე ესეთი ადამიანები და ესეთი იყო ექვთიმე. იყო ჩვეულებრივი, მაგრამ არაჩვეულებრივი ადამიანი. ის რაც მან გააკეთა, ხო, ეს არ ვიცი ვის შეეძლო, ვინც შეუძლია ამის გაკეთება. როცა ვკითხულობ მის ისტორიას, მის ცხოვრებას, ნუ საოცარი, აი რა არ ვიცი რა ვთქვა, მართლა არავის არ შეუძლია, ეს ღვთისგან მოდის ალბათ ეს ყველაფერი და იცით მართლა დასაფასებელია, უნდა გვახსოვდეს ეს ყველაფერი, უნდა გვიყვარდეს ეს ყველაფერი, იმიტომ ამის გარეშე არაფრით არ შეიძლება ცხოვრება და ყველამ უნდა იცოდეს ეს. შეუმერეთი მესები ფაფხანა კიტალიაკა ჟურიკი ხო აი მეორე რა თქვი? და მე ვარ თურდბასაცა. მე ვარ თურდბასაცა. შენ იცი მე რამდენჯერ მშიერს დამიცინია გაყინულ სახლში. შენ იცი რამდენჯერ ვერ გამოვსულ ვარ ქუჩაში დახეული ტანსაცმლის და ფეხსაცმლის გამო. შენ იცი რამდენჯერ მიოცნებია საკვდით რომ მაღაზიის ვიტრინასთან მშიერს. შენ იცი საკუთარ ცოცხლებულ კურნალზე შეერმა დალია სული ჩემ ცხელში. შენ იცი საგანძურიდან ერთი ნივთიც რომ გამეყიდა, მეფესავით ვიცხოვრებდი, მეფესავით, ან გამისვის ვინ დამძრახავდა, შენ აირი ერთ უჯრედიანები ვინ დამძრახავდა. იცით რა წმინდანია მაინც რაც არ უნდა იყოს და ცოტა ფაქიზი თემა იყო. აი მასთან შეხება, მიახლოება, აი ცოტა რაღაცნაირი იყო. ამას რაღაც გრძნობდით, განვიცდიდით ამ ყველაფერს, მაგრამ ღვთისწყალობით ძალიან კარგად მიიღო მაყურებელმა და წარმატებას ვუსურვებ კიდევ და კიდევ ამ სპექტაკლს. დამბეჭდავია სპექტაკლის ფინალი. რკინის კედელი ხახულის ღვთისმშობლის ხატის კარედად გარდაიქმნება. სცენის სიღრმეში კარი იღება, საიდანაც თვალის მომჭრელი შუქი იღვრება. ექვთიმე მარადისობისგან მიაბიჯებს.